მოგესალმებით, კომპანია Carimpex-დან. ჩვენ ვთავაზობთ მომხმარებლებს ავტომობილის ჩამოყვანას ამერიკიდან და შემდეგ უკვე ვეხმარებით მანქანის გაყიდვაშიც. დღეს წარმოგიდგენთ Audi Q8-ს S-Line-ს პრემიუმ პაკეტს, Quadro, რა თქმა უნდა. 2023 წლიანი მოდელი არის, ცენტრის ავტომობილი. 3.0 ტურბინირებული ძრავი, 6 ცილინდრიანი, 335 ცხენის ძალით. მანქანაზე გაკეთებული არის პოლირება, კერამიკა და ქიმწმენდა, ეგრეთ წოდებული დითეილინგი და გამოიყურება ძალიან მაგრად. გახლავთ S-Line-ი პრემიუმ პაკეტი, რომელიც მოიცავს ყველა იმ ფუნქციას, რაც კი შეიძლება ამ კონკრეტულ ავტომობილს ჰქონდეს. არის ორმაგი შუშებით, კარები, რა თქმა უნდა, ჩარჩოს გარეშე, მოგეხსენებათ კუპე ვერსია არის, ბენგ ოლუფსენის აუდიო სისტემით. გავიხედოთ სალონში. აი ესეთი სალონი აქვს, ულამაზესი ტორპედო შეკერილი, ძალიან ლამაზი საჭე, საჭის ფორმით, 360 კამერა, დისტრონიკი, შეჯახების საწინააღმდეგო head-up display და ასე შემდეგ. ყველანაირი კომფორტი აქვს ავტომობილს, ლეგენდარული კვადრო სისტემით, პანორამა ჭერით, რა თქმა უნდა, ტყავის სალონით, გათბობა გაგრილების ფუნქციით. ასევე კვადრო სისტემისთვის დამახასიათებელი off-road ელემენტებით და რაც უგზოობაში ძალიან დაგვეხმარება. გადავიდეთ ეხლა უკანა მხარეს, გაჩვენებთ. აი ესე გამოიყურება მგზავრის განყოფილება, უკან გათბობა, სავარძლების წინ გათბობა გაგრილებით, ფარდებით, რა თქმა უნდა უკანაც ორმაგი შუშებით, ეს ხმის იზოლაცია რომ კარგად იყოს შენარჩუნებული და ძალიან დიდი ადგილი მისი კონკურენტებისგან განსხვავებით, მინდა აღვნიშნო აუცილებლად. კარები არის ეგრეთ წოდებულ პრისოსკებზე, უკანა სავალი ნაწილი უხვევს წინა სავალ ნაწილთან ერთად. ჩავიხედოთ ძრავშიც. როგორც გითხარით, არის 3.0 6 ცილინდრიანი ტურბოძრავა. 335 ცხენის ძალით იდეალურად მუშაობს, ყველა სერვისს გადიოდა ცენტრში გარანტიის მიხედვით. მანქანის ღირებულება გახლავთ 57000 ამერიკული დოლარი. დაგვიკავშირდით, გაგაცნობთ სხვა დეტალებსაც, თუ რაიმე კონკრეტული დაგაინტერესებთ ამ ავტომობილთან დაკავშირებით. ან პირდაპირ გადაგამისამართებთ უშუალო მომხმარებელთან, რომელიც უკვე შეგითანხმდებათ ავტომობილის ყველა იმ დეტალზე, რაც ყიდვისთვის არის საჭირო. წარმატებებს გისურვებთ დაგემშვიდობებით, თუ რაიმე მანქანა გყავთ გასაყიდი და გსურთ დახმარება, მოგმართეთ, დაგეხმარებით ყველანაირად დროებით.